BMG. Თბილისის კიდევერთიკვების ობიექტი შეემატა, რომელიც ფესვებს აფხაზეთში იღებს და ქართული სულისკვეთებით ევროპაში ამგზავრებს სტუმრებს. პელაგონია ეს ევროპული ტიპის რესტორანია, სადაც სტუმრებს გარდა ორიგინალური დიზაინისა, განსხვავებული კერძებისა და ცოცხალი და თანამედროვე კლასიკური მუსიკის მოსმენის შესაძლებლობა ექნებათ. რესტორნის გახსნას ჩვენი გადამღები ჯგუფი და მარიამ ადამია ესწრებოდნენ და ნახოთ მათ მიერ მომზადებული სიუჟეტი. Pelagoni, ეს ძველ ქართული სიტყვაა და ზღვის სიღრმეს, იგივე ზღვის გულს ნიშნავს. Ზუსტად ასე, სიტყვა სიტყვით, ზღვის გული, ანუ პელაგონი დაერქვა რესტორანს, რომელიც ფესვებს აფხაზეთიდან იღებს და ქარდავების ოჯახის საკუთრებაა. ყველაფერი 1998 წელს დაიწყო, როდესაც ოჯახმა პირველი რესტორანი აფხაზეთში, სოხუმში გახსნა. Ресторан Сачадара ერქვა და ერთ-ერთ საუკეთესო კვების ობიექტად ითვლებოდა აფხაზეთში. ინტერიერთა და კონცეფციით დაახლოებით ისეთივე იყო, როგორც დღეს გახსნილი ჩვენი ახალი რესტორანი. თანამედროვეობისა და სიძველის სინთეზში გადაწყვეტილი დიზაინი და ევროპული სამზარეულოს ხაზი. ეს ერთგვარი ნიშაა ჩვენი კვების ობიექტების. ხოლო რადგან ჩვენ სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ვახერხებთ სოხუმში დაბრუნებას, თბილისში გადავწყვეტეთ ბიზნესის გაფართოვება. Сохумში აჩადარამ პოპულარობა მალევე მოიპოვა, მაგრამ შემდეგ იყო ომი და ისტორიაც შეწყდა, თუმცა დროებით. რადგან მართალია ოჯახს აფხაზეთის დატოვება მოუწია, მაგრამ ისინი არ გაჩერდნენ და კიდევ უფრო დიდი გამოცდილების დაგროვების შედეგად საქმიანობა თბილისში გააგრძელეს. დღეს კი ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი და წარმატებული რესტორატორები არიან, რომლებმაც რიგით მეორე ობიექტის გახსნა იზეიმეს. ვინაიდან ჩვენ უკვე გვაქვს ერთი რესტორანი, დაახლოებით 10 წელია, ის არის ქართული კონცეფციის, ახლა გადავწყვეტეთ ევროპული კონცეფციაზე შევჯერდეთ და გავაგრძელოთ ამ ხაზით. ევროპული ტიპის რესტორანი ვიქტორიანული არქიტექტურის ელემენტებით არის გაჯერებული. დიზაინის ინსპირაციის წყარო ბერძნულ-რომაული კულტურა გახდა. ხოლო არტ-დეკო ორნამენტები დარბაზის კლასიკურ ინტერიერს ჰარმონიულად ერწყმის და მას თანამედროვეობას მატებს. დიზაინის ინსპირაცია გახდა ბერძნულ-რომაული ელემენტები, დიზაინი, ანუ მოგეხსენებათ, ჩვენი დიზაინი უფრო კლასიკურია ვიდრე მოდერნისტული, მაგრამ გვაქვს ასევე მოდერნისტული ელემენტები. ასევე ჩვენ გამოვიყენეთ ქართული ორნამენტები. 150 კაცზე გათვლილი ცენტრალური დარბაზი მყუდრო აპარტამენტი, რომელიც დაახლოებით 30 კაცს იტევს და გასათბობის სისტემით აღჭურვილი ტერასა მთლიანობაში, ქმნის სივრცეს, რომელიც სრულად სტუმრის სიამოვნებაზეა გათვლილი. რაც შეეხება კერძებს, ის ძირითადად ევროპულია. კონცეფცია არის ქართულ ევროპული, რაც მთავარია, პროდუქტი გვექნება ბიოპროდუქტი, ჯანსაღი პროდუქციაზე დამზადებული კერძები, ასე წარმოგიდგენთ, როგორც ევროპულ სამზარეულოს იქნება ქართული სუფრების. თანამედროვე და კლასიკური მუსიკა, მაღალი დონის მომსახურება, განსხვავებული კერძები და უდრო გარემო. ეს ის მთავარი კრიტერიუმებია, რომელთა დახმარებითაც მისული სტუმრები რესტორანს სასიამოვნო განწყობით, შთაბეჭდილებებითა და მოგონებებით დატოვებენ.